თბილისში ნარჩენების მართვის გადასახადის ელექტროენერგიის გადასახადზე მიბმის შესახებ საკრებულოს გადაწყვეტილებას ოპოზიციური დეპუტატები სასამართლოში გაასაჩივრებენ. დედაქალაქის საკრებულოში დღეს დეპუტატებმა თინათინ ხიდაშვილმა, კობა დავითაშვილმა, ვიქტორ დოლიძემ და ნათალა მაჭავარიანმა თბილისის საკრებულოს მიერ დასუფთავების გადასახადის ელექტროენერგიის გადასახადზე მიბმის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით სპეციალური ბრიფინგი გამართეს. დეპუტატები საკრებულოს ამ გადაწყვეტილებას უსამართლოს უწოდებენ და მოსახლეობის მხარდაჭერით სარჩელი საკრებულოს წინააღმდეგ შეაქვთ. საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატების განცხადებას გამოეხმაურა საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრი კოკი იონათამიშვილი. მისი განმარტებით საკრებულომ გადასახადების ახალი რეგულაცია კანონის სრული დაცვით მიიღო. მიგოჩნია, რომ გადაწყვეტილება მიღებული იყო კანონდარღვევით. გადაწყვეტილება არის უსამართლო და სრულიად არა ადეკვატურად ითვალისწინებს საზოგადოებისთვის, თბილისელებისთვის ამ გადასახადის გადახდევინებას. ამის გამო ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არა მხოლოდ ჩვენი პოლიტიკური პარტიების და პირადად ჩვენი როგორც საკრებულოს წევრების სახელით, არამედ სწორედ აი ამ ადამიანების სახელით, თბილისელების სახელით, ვინც თვლიან, რომ ეს გადაწყვეტილება არის უსამართლო კანონსაწინააღმდეგო, დავიწყოთ სამართალწარმოება თბილისის საქალაქო სასამართლოში, თბილისის საკრებულოს 24 ივნისის გადაწყვეტილების